სახიფათო სტანდარტული მდგომარეობა. თითქმის მთელი გუნდით ბათუმის დინამო წავიდა ვიჯორჯიას საჯარიმოში. განსაკუთრებული ყურადღება კვარაცხელიასა და ადამაძის მიმართ. გამოვიდა საჯარიმოდან ბურთი და ვიჯორჯიას აქვს შანსი სწრაფი კონჩეტევისა. ნახოთ, ღუდუშაური შესანიშნავად თამაშობს. ღუდუშაური დარჩა მეკარესთან პირისპირ და გაიხსნა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში. ღუდუშაურის დარტყმა მოიგერია პირველი მწერლობით ალავიძემ, თუცა ბურთი კვლავ ღუდუშაურს დარჩა და მაინც გაიხსნა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში 1-0. შესანიშნავი სწრაფი კონტრშეტევა შემოგთავაზა ვიჯორჯიამ. ელოდნენ სტუმრები თავიანთ შანსს, მიეცათ ეს შანსი და შესანიშნავადაც გამოიყენეს. ნახოთ ეს ეპიზოდი განმეორებით. ხედავთ ღუდუშაური რა კარგად თამაშობს ამ ეპიზოდში. გამოვიდა კარიდან ალავიძე, აიღო ღუდუშაურის დარტყმული, თუმცა ბურთი ამ უკანასკნელს დარჩა კვლავ და მოსიაშვილს გაუკეთა საგოლე გადაცემა პატა ღუდუშაურმა.